მოგესალმებით. კინო დირექცია ჩვენ ისევ ეთერში ვართ პოდკასტი ქართულ კინოსა და კინოწარმოებაზე ადრე ახლა და მომავალში. რომელსაც ტრადიციულად დავიყვანთ ისევ კოტე ჩლაიძე და გოჩა ჯორჯიოფიანი. დღეს ჩვენ გავავრცელებთ საუბარს კინო ცენტრის გარშემო განვითარებულ პრობლემებზე. ჩვენ წინა გამოჩენაში სტუმრად ყავდა ვანო არსენიშვილი, დღეს ვესაუბრებით თინათინ ყაჯრიშვილს. უნდა აღინიშნოს ის, რომ კინოსეთში მიმდინარე მოვლენებზე და მის წინა მუშაობაზე და ზოგადად ოცლიან მუშაობაზე არსებობს სხვადასხვა მოსაზრებები, დამოკიდებულებები და განსაკუთრებით ბოლო წლებში საკმაოდ დაძაბული იყო, ვთქვათ, გაიყო, მოდი ესე ვთქვათ, კინემატოგრაფისტების მოსაზრება, ვთქვათ, კინოცენტრის მუშაობასთან, მის ეფექტურობასთან დაკავშირებით და არსებობს სხვადასხვა აზრი, რომელიც ფიქრობ, რომ ზუსტად მაგისთვის არსებობს ჩვენი პლატფორმა, რომ მოვისმინოთ ყველანაირი აზრი და მერე გამოვიტანოთ ჩვენი დასკვნები. აკვე დავუმატებდი, რომ ჩვენი პლატფორმა ღია ნებისმიერი მოსაზრებისთვის, განსხვავებული იქნება ორიგინალური თუ საინტერესო. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ კინო ინდუსტრიაში მიმდინარე პროცესებს ასე თუ ისე მეტაკლებად სიგრძეულად გავაშუქებთ, გავაანალიზებთ და ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარია კინო რეჟისორი, კინო პროდიუსერი თინათინ ყაჯრიშვილი. მოგესალმებით, თიკო. სალამით, თიკო. მოგესალმებით, მოგესალმებით. კინოცენტრის გარშემო გამითარებული მოვლენები ყოველას მეტაკლებად მოგეხსენებათ. ეხლა თან დინამიკაში ბევრი რამე იცვლება. ბოლო ინფორმაციით მიმდინარე კონკურსებიდან კომისიის წევრებიც შეცვალეს. ასევე გაზარდეს დედლაინები გამოცხადებულ კიდევ ორ კონკურსზე. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა რა ხდება მის გარშემო. ასევე შევხედოთ რა იყო ადრე, ეხა როგორ ვითარდება და მომავალში იდეალური თუ არა იდეალურთან მიახლოებული კინო ფონდი როგორ უნდა მუშაობდეს საქართველოში. მოვლენები საკმაოდ სწრაფად ვითარდება. მოხდა ის, რაც მოხდა, ნუ დირექტორი შეიცვალა. რაღაც არაორდინალური სიტუაციაა და აი ამ შემთხვევაში გვაინტერესებს ტიკო შენი აზრი, რომ პრინციპში პირველად მოხდა, რომ კინოცენტრის დირექტორი არ არის კინემატოგრაფიული წრიდან და დაინიშნა პირდაპირ მინისტრის მოადგილე დირექტორად და რა სიტყვით, აი რა რაღაცა დროებითი გონია თუ აი რა რა სიტყვია. არ ვიცი სიმართლე რომ გითხრა, იმიტომ რომ ხა გადაღებებში ვარ ძირითადად, თვე ნახევარია არ გამომიხედია. ხო, არ ვიცი სიმართლე რომ გითხრა, არ ვიცნობ ამ ადამიანს, მაგრამ ერთი დამაიმედებელი ის არის, ყველა მხოლოდ კარგად ახასიათებს. ეხლა რაც შეეხება ასეთ უცაბეთ ცვლილებას, მახსენდება შენი ამბავი, კოტე. კი ბატონო. ანუ ყოფილა ესეთი მოვლენები, ნუ ესე მახსოვს ყოველ შემთხვევაში, შენ უკეთესად იციე გამბავი, რომ მოულოდნელად მახსოვს, რომ მე მგონი მივლინებაშიც იყავი როგორც კინოცენტრის დირექტორი და უცებ აღმოჩნდა, რომ შეიცვალა. და იმ ეტაპზე შეიძლება თაკოტატიშვილი კი იყო მომიჯნავე კინოსფეროდან, მაგრამ არ იყო არც, ნუ ჩვენ რასაც ვეძახით, ხო, შიგნიდან ადამიანი. ხო, და რა ვიცი, მე მგონი არაფერი ხა ისეთი საგანგაშოს მე ვერ ხედავ ამ შემთხვევაში. დანიშნას რაც შეეხება, ხა საზოგადოება შეიძლება არ იცის, რომ კინოცენტრის დირექტორს ყოველთვის მინისტრი ნიშნავდა. რაც შეეხება იმ ჟიურის, ეს იყო მხოლოდ რეკომენდაცია რამოდენიმე ადამიანზე და შემდეგ ყოველთვის, ნუ ფორმალური სახე ქონდა თუ ასეთი თუ ისეთი, შემდეგ მაინც მინისტრისგან ნიშნებოდა. ეხლა რაღაცა მწვავე ფონი შეიქმნა, ესეც მე მგონია რომ მოხდა, იმიტომ რომ არ გამოაშკარავდა თუ არ ეტაპობრივად არ ვრცელდებოდა ინფორმაცია რა ხდებოდა კინოცენტრში, არა კინოცენტრის გარშემო და ხალხმა ეს ყველაფერი გაიგო მხოლოდ მაშინ, როდესაც კინოცენტრის დირექტორი თურმე მოხსნეს. ხო, ანუ რაც გულისხმობ ამ შემთხვევაში, არ ვრცელდებოდა ინფორმაცია შიგნით აუდიტის დასკვნას გულისხმობ თუ რაც გულისხმობ ამ შემთხვევაში? იცი, გულისხმობ იმას, რომ აი რა პროცესები მიდიოდა. იმიტომ რომ ეხლა რაღაცა აღმოჩნდა, რომ
სრულიად ესეთი კარგი წარმატებული კინოცენტრის დირექტორი მოხსნეს საზოგადოება აი ამ ეს მხარეს საუბრობს ხოლოდ და ვინც არ არის ჩახედული ნუ მისთვის ესე ჩანს ეს ყველაფერი რომ აი ეს ჩვენივრად იყო ყველაფერი სიმშვიდე და უცებ გაგიჟდა მინისტრი და მოხსნა ეს ადამიანი ო აი და უბრალოდ მაგიტო მინდოდა და გვინდოდა შენთან საუბარი რომ ამ შემთხვევაში მოდი აი მაგაზე ვილაპარაკოთ რომ ნამდვილად არისო ეს ერთ მნიშვნელოვანი საკითხი ზუსტად ვიცით რომ იყო ბევრი ადამიანი რომელიც უკმაყოფილი იყო ბევრი იყო რომელიც უკმაყოფილო იყო და რა თქმა უნდა ორივე მხარის აზრი არის საინტერესო გაგიკვირდება და არანაირ ჯგუფში არ ვარ გაერთიანებული ხა ჩემ ქვარს თუ არ ჩავთვლით რომელიც ასევე პროდიუსერია უკვე ჯგუფია ორი ადამიანი დიდი დაჯგუფება და იმ ადამიანებს თუ არ ჩავთვლით ვინც წლებია ამ სფეროშია და დაუგროვდა სხვადასხვა ნაირი გამოცდილება და ვინც აქტიურად აკეთებს კინოს მე უფრო ასე დავყოფდი რა ჯგუფები ყოველთვის იყო რაღაც ხანდახან ესეთი ცოტა არაადეკვატური თუ რეალობას ცოტა მოწყვეტილი ან რაღაცა მხარეს წარმოადგენენ ხოლმე. რატომ არის ესე პოლიტიზირებული ეს ყველაფერი მაგასაც ვერ ხვდები. არის კიდევ ძალიან დიდი გავლენა რაღაცა არასამთავრობოების და ძირითადად როგორც ვატყობ ახლა მარტო ამ შემთხვევაში არა ზურა მაღალაშვილის დროსაც კინოკრიტიკოსები ან ის ხალხი ვინც ჯერ კინოკრიტიკოსიც არ არის, მაგრამ ნუ ეს შეუძლიათ მარტივად დაირქვან ჟურნალისტები არიან თუ რა და აი გარეშე ტიპები ხშირად უფრო ესეთი კომპეტენტურები აღმოჩნდება ან აძლევენ ხოლმე თავს უფლებას რომ რაღაცა მისცენ ამას რაღაცა ფორმები, სხვა ისეთი აქტივობები რა თვითონ კინოს წარმოებლები ამისგან ძალიან შორს არიან ხოლმე ამის თქმა მინდა და ხო ხა რა შეიძლება დაჯგუფებას მე არ ვეკუთვნი არ არის დაჯგუფებას ჩვენ შეკრებებს არ ვახორციელებს და არ გავობ რაღაც პოსტები და ნუ ხა ეს რაც ხდებოდა მაშინაც და ეხლაც ეს არ არის ნამდვილად უბრალოდ შენ თუ მეკითხები რომ მე მივეკუთვნები იმ ადამიანებს ვინც არ იყო კმაყოფილი კი არა თუ როგორც შეიძლება ითქვას ჩვენი აი წინა კინოცენტრის დირექტორის მართველობით ჰქონდა ჩვენ ძალიან ესეთი რეალური მიზეზები რომელიც რა ვიცი არაერთხელ გავაჟღერეთ, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს იყო არაფრის მთქმელი თუ არც ისე მნიშვნელოვანი, ხდები? ხო და მაგას ასგულისხმობ არც ისე მნიშვნელოვანში რა იგულისხმება ამ შემთხვევაში? ანუ რეალური პრობლემები რაც დადგა რაც სექტორს უშლიდა ხელს ელემენტარულ ფუნქციონირებაში, ხო, ეს იყო აბსოლუტურად უგულებელყოფილი. ჩვენ შევხვდით კიდე. მოდი აი ტიკო, კი ბატონო, ორი სიტყვით ვთქვათ, აი მესმისო საკმაოდ შეიძლება ძელი ჩამონათვალია, მაგრამ აი მთავარი ბულეტები რა იყო, რაც ვთქვათ ფიქრობ, რომ არასწორია. პირველივე იყო, იცი რა, რომ კარგად ახსოვს, ბერლინის კინოფესტივალზე ვიყავი და უცებ აღმოჩნდა, რომ წარმოდგენილი ჰქონდათ ფლაიერები კინოცენტრის ახალი კონკურსის შესახებ. მიმდინარე თუ აი რომ კოპროდუქციის კონკურსია საუბარი და აი ჩამონათვალში იყო ელემენტარული შეცდომები, რაც ეწინააღმდეგებოდა ევროკონვენციას. და რომ ჩავხედე ამ ფლაიერს და ვართ ბერლინში, სადაც გვაქვს შეხვედრები პოტენციურ კოპროდიუსერებთან. და მაშინვე ვთქვი, რომ აი შეცდომაა და ამას აფიშირებას მაინც ნუ ვუკეთებთ. დაიდო ისეთი მოთხოვნები, რომელიც იყო უცოდინრობით გამოწვეული, აი კოპროდუქციას რაც შეეხება ელემენტარულად. მერე ჩატარდა კონკურსები, სადაც არ დაფინანს და ხა პირველი ესეთი დაპირისპირება რო დავარქვათ, თუ სადაც ნუ გამოვხატეთ ჩვენი ნეგატიური დამოკიდებულება იყო პროექტი, რომელსაც ჰქონდა სენსეს დაფინანსება და კინოცენტრში არ დაფინანსდა ჩვენთან კონკურსში. და პირდაპირ ვუთხარით გაგას, რომ აი რატო? პასუხი იყო, რომ ეს არის ცუდი რეჟისორი. და იცი, აი ეს უკვე ცუდი განცხადება კინოცენტრის დირექტორის მხრიდან. იმიტომ რომ მოგეხსენება
კინოცენტრის რეჟისორი დირექტორი ესე ამდა უდგებოდეს ხომ სახი რეჟისორებს. იყო მისი განცხადებებიც, ნუ თუნდაც აი გია კაჭარავასთან დაკავშირებით, რომ მისი მართვის პერიოდში გია კაჭარავა ვერანაირ დაფინანსებას ვერ მიიღებს, იმიტომ რომ ის იღებს ცუდ ფილმებს. საბოლოოდ ხო შენციცი და მეცვიცი და იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში რომ ეგრე ხდებოდა მაშინაც და ეგრე გაგრძელდება რომ კომისია წყვეტს ვინ უნდა დაფინანსდეს და არა დირექტორი. ხო, მაგრამ შენც ხო კარგად იცი ამ კომისიას ნიშნავს დირექტორი და საქართველოს ყველა ვიცით რა შედეგი შეიძლება დააყენოს დირექტორმა კომისიის წევრების შერჩევისას. ამიტომ რომ რაც არ უნდა ობიექტურები ვიყოთ, ჩვენ მაინც სუბიექტურები ვართ და ყველა ვიცით ვინ ვის მართ როგორ არის განწყობილი. და ზუსტად ეს იყო შეცდომა, რომ ჟიურიში აღმოჩნდა, რომ იყო ის ხალხი, რომელიც საერთოდ ვერ აფასებს რას ნიშნავს პროექტს, როდესაც აქვს საერთოდ დაფინანსება. მე გავიდა წლები და ახლა ეს ბოლო კონკურსი, რომელიც იყო ძალიან ექსტრაორდინალური, თუ არ ვიცი რა დავარქვა, სადაც 7 პროექტი დაფინანსდა, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მე 7 ადგილზე გავიდა ეს კონკრეტული პროექტი და ერთ კონკურსში გაიხარჯა მთელი კინოცენტრის ბიუჯეტი. და 2022-ში კინოცენტრს ფული არ აქვს. აი ამ რეალობის წინაშე დადგა ამ დირექტორის გამო, რომელმაც უბრალოდ თავის გადარჩენას სცადა, მიხვდა რომ კიდევ ერთხელ არ დაეფინანსებია ეს პროექტი, ეს ნუ უკვე ურთავდა მას კონკრეტულად. აი ესეთი პრობლემები იყო, ისე როგორც კონკურსის ჩატარებისას უცებ პროდიუსერებს იქ მისულებს ეუბნებოდნენ რომ თქვენ გარეთ დადექით, იმიტომ რომ თქვენ არ ფასდებით. ეს რას ნიშნავს? ანუ პროდიუსერი მარტო ის ხარ არის დოკუმენტზე ხელის მომწერი, კინოცენტრი პროექტს აფასებს და აძლევს დაფინანსებას ფინანსური გეგმის, ბიუჯეტის, საწარმოო გეგმის, კალენდარული გეგმის, ანუ რეალური საბუთების შესაბამისად. ანუ ეს უკვე არის იმხელა შეცდომა, რომ სახელმწიფო ფულს აძლევ პროექტს, რომლის არც ბიუჯეტს განიხილავ, არც დაფინანსების არანაირ გეგმას არ განიხილავ. ეგ ყარ იყო მიზეზი, რომ რაღაცა კუთხით აი აუდიტის დასკვნაში ზერელე მიდგომებზე იყო ლაპარაკი კინოცენტრის. ო, იცი რა გოჩა, შეხედე ნებისმიერ სხვა სფეროში მაგალითად ავიღოთ ხიდის მშენებლობა. ეგ იგივე ხიდი დახატული მიიტანოს ფოტო გადააგზავნოს და უი ლამაზია და უი ხო всё ეხა მივეც თავას ფული და პროდიუსერები მერე მოგვარდით. ანუ რას ნიშნავს? რა ჯდება ეს ხიდი? ვინ აშენებს ამ ხიდს? ხელშეკრულება მაქვს თუ რუსთაველზე ვთქავ? რამე უფლება გამაჩნია? ანუ ამ ყველაფერს მიდიოდა გვერდზე გადაც, ანუ ვერც ხვდებოდნენ რას აკეთებდნენ აი ამ განცხადებებით თუ ასეთი წესით კონკურსის ჩატარებებით. როდესაც ამაზე მივუთითეთ, თქვენს რომ ნუ რა მოხდა? ეს თემა რო რაღაცნაირად ამოვწუროსავით, თუმცა რა შეიძლება ისე დაუბრუნდეთ. უბრალოდ რა მაინტერესებს? აუდიტის დასკვნა თუ დაიკითხეთ, თუ აღარ დაიკითხოს? არ ვიცი, კოტე არ მინახავს. პირველი დასკვნა იყო, რომ თითქოს ამ ყველაფერზე ოკეი, ანუ არაუშავსო. მერე აღარ მინახავს. მაგრამ იცი რა, კანონმდებლობა ხა შენს კარგად იცი კოტე გოჩა, თქვენ გიმუშავიათ ბევრი წელი ახაც მუშაობთ, რომ მაგალითად ახლა ჟიურის შერჩევის წესი. წერია რომ ნუ თავარი იყოს ადამიანი. სხვა არანაირი განმარტება რომ ვინ უნდა იყოს ჟიურის წესი წევრი ფაქტორი არ არსებობს. ანუ არის ესეთი ლაფსუსები, რის გამოც შეიძლება ვერ მოედაო კინოცენტრის დირექტორს, რატო დანიშნა ესათ თუ ის ჟიური, რატო შეარჩია, ან რატო იმოქმედა. თითქმის ყველაფრის ასე ვთქვათ გაправება შეიძლება. მაგრამ მოხდა ისე, რომ იმის გამო რომ ხდებოდა სხვა და მნიშვნელოვანი დარღვევები თვითონ კინოცენტრის მუშაობის პროცესი თითქმის შეჩერებულია, შენელებული რო არ დავარ მხოლოდ რა. თვითონ ის ადამიანები, ვინც კინოცენტრში მუშაობენ, ხო, აი ხელფეხ შეკრულები არიან, იმიტომ რომ მათ არ ყავთ ისეთი მართველი, რომელიც თუნდაც მათ პოზიციებს დაიცავს, აღარ გულისხმობ რომ კინოსექტორი და კინოწარმოებლების ინტერესებს და აი ვერ ხვდები ხოლმე რა, რომ კინოცენტრი, რომელიც უნდა იყოს ჩვენი, ამ შემთხვევაში გულისხმობ კინოწარმოებლების ინტერესების გამტარებელი, ჩვენი დამცველი, რომ ის ყველაზე მეტად უნდა ხედავდეს რა დღეში ვართ და ცდილობდეს რომ ეს პირობებია გაუმჯობესდეს და შეფსუბუქდეს მაინც ამ ბოლო წლების განმავლობაში რაც ემატება
და უკვე მე აღარ ვიცი მისით რა შეიძლება იყოს, ეს არის მუდმივი ყოველ ხარჯვაზე ისეთი გამკაცრებული რომ დაშჯილის პოზიციაში ვარ ყოველთვის, თუნდაც აი დოკუმენტების ჩაბარებაზე, თითოეული კაპიკის გახარჯვაზე მუდმივად იმის მოლოდინში რომ აუცილებლად მილიონი აუდიტი. თქო აი ბოდიში გაგაცვეთი. ეხა ამ აუდიტის დასკვნაში ზუსტად ეგენი არის, ანუ რო წაიკითხო აუდიტის დასკვნა და ის პუნქტები, რომელსაც ედავებიან კინოცენტრს და თქვა, რასაც შეიძლება არა მარტო გაგა არამედ ვერ იყოს თქვა, არა ისო არ არის მკაცრი კინოცენტრი პროდიუსერების მიმართ. ხო, არ ვიცი, მკაცრი შეიძლება არ არის, როდესაც გასცემს ფულს. ანუ თითქმის არ განიხილავს შემოწმების კუთხეზე. შემოწმების კუთხით ძალიან სერიოზულია, რომ აი ეს რატო არ შემოწმე, აი ეს პუნქტი რა არის, ეს ისა. უბრალოდ მე იმის ხაზი გასვლა მინდა, რომ შეიძლება ეხა პირიქით, თუმცა მოდი დაველოდოთ მოვლენებს, მე ესეთი ისა მაქ რა მოლოდინი, რომ პირიქით რასაც შენაბობ, აი ეს პუნქტები სავარაუდოდ შეიძლება გამკაცრდეს. გეტყვით რაღაცას, ეს თვითონ კულტურის სამინისტროდან მოდის ალბათ, რომ მისი აუდიტის სამსახური, რა ვიცი, ერთი ორჯერ მქონია შეხება და მეგონა რომ ციხეში გამიშვებდნენ იქიდან, დამოკიდებულება იმდენად არაჯანსაღი რა უნდა თრას გვერდჩიან, ეს არასოდეს არ დაალაგდა, ეს არ დაწყებულა დღეს, ბოლო რა ვიცი 15 წელია შეხება მქონია და ანუ არ ვიცი საიდან არიან მოყვანილები, რატო უდგებიან ეს ამ ყველა განხილვებს თუნდაც იმ ბიუჯეტის თუ ასე შემდეგ, არასოდეს არ დაიხვეწა საგადასახადო მიმართულებით, აღა მილიონჯერ იყო საუბარი შემოქმედებითი ინდუსტრიებს, საერთოდ სხვა მიდგომა უნდა იყოს სახელმწიფოს მხრიდან, გადასახადები იქნება თუ თუნდაც ჩაბარება ამ დოკუმენტაციის და ამის მაგივრად კულტურის სამინისტრო პირდაპირ ქადაგებს, რომ რა ვიცი, ლიმონადის წარმოება უფრო მარტივად შეიძლება იქნას, ჩაბა მისი წარმოება უფრო მარტივად შეიძლება გაკეთდეს, ვიდრე კინო იქნება თუ წიგნის გამოცემა თუ ის რასაც კინოკულტურის სამინისტრო აფინანსებს. ეხლა ეს ნელ-ნელა გადმოვიდა კინოცენტრშიც და კინოცენტრის ფინანსური განყოფილებას თავს იცავდა, რომ ყოველ საბუთზე აუცილებლად აუდიტის დასკვნა და რა ვიცი მილიონი ხელშეკრულება და ამ ხალხს ავიწყდება, რომ ყველაზე რა ვთქვა ღარიბი სფეროა, მიუხედავად რომ ბიუჯეტი დიდი გვაქვს, რითიც შეიძლება ესე ჩანდეს, ხო, რომ 9 მილიონია გადახდილი, მაგრამ მოგეხსენება, ჩვენ არ ყავს არც ბუღალტერები, რომლებიც ცოტა იმაის ერკვევა ჩვენს ხარჯს და არ ყავს იურისტები. იმიტომ რომ ეს სფერო არ არის მომგებიანი ამ ორი მიმართულებისთვის. არასოდეს არ გავითარდა და არავინ არ გაჩნდა ისეთი, ვინც ჩვენს პოზიციებს დაიცავს. ყოფილა მახსოვს წინა კინოცენტრის დირექტორების დროს, რომ შევხვდით აუდიტის სამსახურს, აი ნელ-ნელა ძალიან დიდი ძალისხმევის შემდეგ, ნუ ხან როგორც იქნა მოგვეხსნა ქონების გადასახადი. ეხლა ისევ დღეგეთვი იბეგრება კოპროდუქცია. ანუ არის ნიუანსები, რაც არასოდეს არ გასწორდა, იმიტომ რომ წარმოებლები ვართ სულ რამოდენიმე და ჩვენი ინტერესები არ არის ადამიანი, ვიცა ყველაფერს დაიცავს კი არა, ნუ შეშინებულის პოზიციაში რო კინოცენტრის დირექტორი იმან ვის ინტერესი უნდა დაიცოს, ხდებით? არასოდეს არ გაჯანსაღდა ეს ყველაფერი და თუ უფრო მეტს ითხოვენ, აი ამაზე უნდა იყოს რეაგირება სექტორისგან და თვითონ კინოცენტრისგან. ჩვენ დიდი გამოცდილება აქვს იყო უცხოელებთან ურთიერთობაში და აი რა შეხები ხარ შენ თვითონ და ის გადმოტანა შეიძლება ჩვენთან. ევრიმაშთან ბუღალტერიის ჩაბარება ბევრად უფრო მარტივია ვიდრე კინოცენტრსა და ევრიმაშთან ვაბარებთ 4 ქვეყანაში გახარჯულ თანხებს და ამ წარმოების, იმიტომ რომ ყველა ხვდება იქ რომ კინო არის ძალიან ცოცხალი პროცესი. მაგალითად კინოცენტრი ითხოვს რომ მე სანამ შევალ წარმოებაში, წარმოებაში კი არა, ფრეპ მოსამზადებელში მე უკვე წარმოადგინოს სამივე ტრანში. Ну, პირველი მაინც და პირველი ტრანში რას ნიშნავს? მოსამზადებელში შესვლა ნიშნავს, რომ უნდა მოვიძიო ლოკაცია, უნდა მოვიძიო მსახიობი, უნდა ავიყვანო ჯგუფი. და მე წინასწარ სამი თვით ადრე უკვე უნდა ვიცოდე, რამდენს მომთხოვს მსახიობი, რამდენს მომთხოვს ლოკაცია, რამდენ ანუ მთელი წარმოება, ესე იგი ფანტაზიით უნდა დავგე მიახლოებით. მაგრამ მე კინოცენტრს
აუცილებლად მიოცეთ მიქნის პრობლემას, რომ როგორ შენ რო გეწერა რაღაც 10 თეთრი და რაღაც, რატო გახდა ეს ყველაფერი ლარი? ანუ არანაირი ის, რომ კურსის ცვალებადობა მოიხსენება ჩვენთან, არავინ ამას არ რეაგირებს ამაზე. ანუ ყველაფერი არის პროდიუსერის ტკივილი, ასე ვთქვათ, პროდიუსერის მოსაგვარებელი, ოღონდ მოგვარება არის დანაშაული. ის რომ კურსი შეიცვალა, ის რომ სახიობი გამიხდა ცუდად, ის რომ რა ვიცი, გაფუჭდა მანქანა, მიწევს მისი გარემონტება, რომელიც ბიუჯეტში არისო, ან კოვიდია, გავჩერდით ჯგუფი ჭიათურაში მყავს სასტუმროში, ანუ სასტუმროს ხარჯი შეიცვალა. ანუ ცოცხალი პროცესია და მე არ მქონია შემთხვევა, რომ წარმოებაში ყოველთვის ყველაფერი ხდება, მიდის ხოლმე იმაზე ცუდად, რაც კი შეიძლება რომ ადამიანმა მოიაზროს, ხო? ჩვენი ქვეყანა მუშაობს დაზღვევის გარეშე. ეს უკვე წარმოიდგინეთ, ერთი კაცის მე ვარ დაზღვევაც, ვინმეს რამის შემთხვევა, შრომის კოდექსთან იმებს აღარ გულისხმობ, რომ ჩვენ საერთოდ არ მოვიაზრებით, ანუ ჩვენი მოკლევადიანი ხელშეკრულებები, ადამიანი არ გაჩნდა, ვინც ამას დაარეგულირებს, ან კინოცენტრში, ან კულტურის სამინისტროში. ანუ რეალური პრობლემები რაც არის? პრობლემები არა, თანამედროვე ინდუსტრიის ჭანჭიკები, რომლის გარეშეც ეს სფერო არ მუშაობს. დაზღვევა, შრომის კოდექსი და ეხლა მაგალითად შემოვიდა ძალიან კარგი რამ, რომ მცირე მეწარმეთ დარეგისტრების უფლება აქვს ნებისმიერ კინო ინდუსტრიაში მომუშავე ადამიანს, მსახიობს, რა ვიცი, დეკორატორს, მხატვარს, ვაიძულებ ხალხს რომ დარეგისტრირდნენ. ანუ ესეც არ გახდა, რომ ნელ-ნელა აღირიცხოს რა ფული იხარჯება, რომ ეს 900,000 მარტო პროდიუსერთან კი არ მიდის, ეს 900,000 მიდის ასობით ადამიანთან და აღირიცხოს ვინ არის ამ სფეროში დასაქმებული, რა შემოსავალი აქვს. ანუ არ ხდება თანხვედრა, რომ კინოცენტრი მიხვდეს, რა არის მნიშვნელოვანი, რომ ინდუსტრია ვიფუნქციონიროს. და ეს ყველაფერი არ წყდებოდეს მარტო კონკურსის ჩატარებით და მერე ესე ვიღაცაზე მიდობილი ფულით, რომელსაც მერე უნდა დასდევდეს აუდიტი, მთელი სფერო იყოს მის წინააღმდეგ, თუ ვინმე რამეს აკეთებს და ჩასაფრებული პოზიციიდან. აი, მე მგონია, რომ ეს გაჯანსაღება არის ნომერ პირველი, რაც ჭირდება კინოცენტს და ეს პროცესი ქვევიდან ვერ იწყება. ანუ არც ახალმა თაობამ არ მოიტანა რამე ახალი, ისინიც რაღაცა, არ ვიცი, რატო არიან აქედან ესე ჯერ ცოდნაც არ აქვთ რას აკეთებენ და უკვე პრეტენზიებით და უკვე რაღაც მოთხოვნებით, რაღაც გამეორებებით და რაღაც სხვისი გამოძახილების გადამღერებით. და ალბათ ზევიდან უნდა დაიწყოს ამის გაჯანსაღება და ნუ აი არ გამოჩნდა ადამიანი, ვინც მართლა გულშემატკივარი იქნება ამ კინოპროცესების და ამას რაღაცნაირად მიხედავს. წინა დირექტორი ესეთ ფორმით თუ ისეთ ფორმით აღარ არის დირექტორი, ეხა ვიწყება რაღაცნაირი ახალი ეტაპი, ვნახოთ რა იქნება და როგორ. მაგრამ აი ეხლა მოლოდინი ამ შემთხვევაში ხო ყველა უნდა დაველოდოთ რა იქნება. უბრალოდ მაგის რისკებს შევერხედავ, რომ თქვათ, უფრო მეტად თუნდაც აი ამ გამოძახილებით რაც მოხდა და ამ დასკვნით, რომ შეიძლება მეტად ჩაერიოს სახელმწიფო იმ პროცესებში, რასაც ქვია კინოცენტრის კონკურსები და ასე შემდეგ. შეხედერა არის მაგ შემთხვევაში, თუ კინოცენტრი იქნება სუსტი და კინოცენტრთან ერთად სექტორი იქნება ერთმანეთზე დაპირისპირებული და ეს კარგად გამოიყენებს კინოს, თუნდაც კულტურის სამინისტრო, თუნდაც კინოცენტრი, თქვენ ერთმანეთს ხოცავთ და ჩვენ რა დაგილაგოთ, რა თქმა უნდა, პროცესები მიდის ისედაც, ხვდებით, რომ დასუსტებულია სექტორი ერთმანეთზე. და ეგ მოცემულობა გვაქვს, მეც მაგას ვიძახი, ანუ კინოცენტრის დასუსტებულია და სექტორის ფაქტია, რომ მე დაჯგუფებები მაგითოთი შეიძლება ეს რომ სექტორი არ არის ერთ აზრზე და გაერთიანებული რო არ არის ფაქტია. კინოცენტრისო დასუსტებულია ფაქტია და აი ხა რაღაც საშიშროებას ხო არ ხედავ მან? არა, საშიშროებები ყოველთვის იყო, კოტე ხო იცი რა, რაც გამოგვივლია, შვიდი და წყნარი ყოველთვის ვითხოვთ რომ შეიცვალოს, მაგრამ დღეს ის ხალხიც არ არის ვინც ითხოს ცვლილებებს კონკრეტულს საქმესთან ახლოს. დებით, მე უფრო კონკრეტიკის ადამიანი ვარ ვიდრე ემოციების, იმიტომ რომ მე მაქვს ცოცხალ პროცესთან საქმე, სადაც კინო უნდა ვაკეთო.
და ამის ხელის შემშლელი პირობებია ჩემთვის, რადგან ყოველთვის ვიტყვი, რომ ეს უნდა შეიცვალოს, ეს აი ესე უნდა გაკეთდეს. და ამ შემთხვევაში ნომერ პირველი ახლა რაც არის გასაკეთებელი არის უბრალოდ ეგ, რომ ჩვენ იქ უბრალოდ ის კი არ გვჭირდება ადამიანი, რომელიც კონკურსებს ატარებს და იქ განკარგავს ვის რა უნდა მისცეს. არამედ არის მილიონი პროცესი, რაც არის დაულაგებელი. ამ სამა წელმა გააფუჭა იცი რა, რომ წავიშალეთ კინო რუკიდან, სოფლიო კინო რუკიდან. კოვიდის დროს, როდესაც ყველა ქვეყანა თითქმის ერთ პოზიციაში აღმოჩნდა, რომ აი 0 წერტილიდან ვიწყებდით ათვლას, საქართველოს ამ 0-ს ქვევით ჩამოვიდა კიდე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი კარგად გამოიყენა სხვა ქვეყნებმა თავისი გასაჯასაღებლად პროექტების გასავითარებლად, თუნდაც აი ეს დასახვეწად და ჩვენ ეს ყველაფერი გამოვიყენეთ იმისთვის, რომ ვიყავით აბსოლუტურად გამოთიშული ყველანაირ პროცესში და პროცესებით. არაფერი არ ხდებოდა გადადაპირისპირების და ნუ იქნებ ახლა მაინც ნელ-ნელა ჩავდგეთ, ისევ გამოვჩნდეთ, ოღონდ უფრო ჯასაღი ფორმით. ეს არის ამისთვის რამე ხო არ არის თქო საჭირო, ანუ კიდე რთული საკითხია ეგ, მაგრამ შენ ამბობ რომ ზევიდან, აი ზევიდან თუ არ წამოვიდა ეგ ინიციატივები, შეიძლება წამოვიდა დაბლიდან ხო არ არის საჭირო რაღაც. აი შეხედე, მოთხოვნა უნდა გაჩნდეს. როგორც ყოველთვის ვაკეთებდით და ისევ ნუ დაჯგუფება დაგვერქვევა იმ ადამიანებს, ვინც წარმოებლები ვართ, რომ შევიკრიბოთ, შევხვდეთ ახალ დირექტორს და კულტურის სამინისტროს, იმიტომ რომ ეხლა როგორც ხედა უფრო სამინისტროს ხელში გადავიდა, ნუ კონტროლი მეტი აიღო სამინისტრო, უნდა გავაგებიოთ, რომ ეს ისედაც 5 მილიონად დაფინანსებული კინოცენტრი, რომელიც მთელ ინდუსტრიას უნდა ეყოს და ეს არის გამომწვევი თუნდაც იმ დაპირისპირებების, რომ ნელ-ნელა იმაში მაინც შეგვიწყდა. მაგრამ აი ნახე იმ ჯგუფს საკმაოდ კიდევ ერთხელ აი მაგიტო ვიზახი, სადღაც 300-მა კაცმა თუ არ ვიცი ზუსტად რამდენმა კაცმა მოაწერა ხელი, ზუსტად მოთხოვნა იყო რომ შეხვედრო და სამისტო და არ შეხვდა, კი ბატონო ჯგუფი დავარქვათ იმ 300 კაცს თუ არ ვიცი მე. და იმათ არ შეხვდა. ანუ ეხა ცალკე სხვა ჯგუფმა უნდა მოითხოვოს შეხვედრა, თუ აი ეს როგორ წარმოგიდგენთ ხო? სამას კასთან შეხვედრა, ეგ არის მიტინგი. არა, არა, რა თქმა უნდა, მე ზოგადად ვამბობ, რომ იყო მოთხოვნა შეხვედრაზე, მოთხოვნა უბრალოდ ჯერ, თორე ის არ იყო 300-ივე კაც შეხვდი, ალბათ არ ვიცი ხო ზუსტად. ხო, მე არ ვიცი მოთხოვნაც რა იყო და ეხლა მაგასთან დაკავშირებით შეხვედრა საჭირო იყო თუ არა. მაგას ვიძახი, რომ პროცესი რომ ნათელი ყოფილიყო, რატო ხდებოდა ეს ყველდან, რატო მოხდა, რითიც დაგვირგვინდა ეს 300 კაციც არ ვიცი რის გარშემო გაერთიანდა. მაგრამ ეხლა რაც შეეხება კონკრეტული მიზეზები, რომელიც უნდა გაჟღერდეს და რაც არის მოსაგვარებელი, იმიტომ რომ ვიღაცები უბრალოდ კაბინეტებში შეხედან და რაღაცებს წვეტენ და მეორე ჩვენ ვართ ამის შემსრულებლები და დამნაშავეებიც ამავდროულად. და აი ეს მაინც რომ გამარტივდეს, რომ მიხვდნენ რა არის ის, რაც გვიშლის ხელს და რის მოგვარებაც აბსოლუტურად შესაძლებელია. მე აქ არ საუბრობ რაღაც მოუგვარებელ და ოცნებებს. ხვდებით, ანუ ჩვენ ვართ ევრიმაჟის წევრი, ვართ სხვა ევროპული ევროკონვენციის წევრი და მე რაღაც ახალს არაფერს არ ვითხოვ. ვიყოთ შესაბამისობაში იმ ქვეყნებთან და ვიფუნქციონირებთ ისე, როგორც ფუნქციონირებენ სხვა ქვეყნები. შესაძლებელია, რომ ეს გამოსწორდეს, თუ ეს რაღაცა იდეალური. აუცილებელია, გოჩა. იცი რა, კანონმორჩილი კინოშნიკი არის დაღუპული კინოშნიკი რა. ეს სფერო გახდება იდეოლოგია და არა კინო სკეთება. ამის გამოცდილება გვაქვს კომუნიზმიდან მოყოლებული. ეხლა მაგაზე არავინ არ საუბრობს. კინოპოლიტიკა ღარნიშნავს პოლიტიკას კინოში. ესეც აბსოლუტურად გასამიჯნია. და კულტურის სამინისტრო უნდა იყოს ერთადერთი სამინისტრო, რომელიც თავისუფლების კონძული უნდა იყოს თავიდან ბოლომდე და კინო მითუმეტეს. ამაზე საუბარი არ არის. პირიქით, როდესაც კინოცენტრის დირექტორი არ არის ძლიერად და მყარად არ აქვს თავისი პოზიცია, აი ეს ხდება, რაც ახლა მოხდა. ხდები? და პოზიცია არ ნიშნავს მარტო დაფინანსებას. იმიტომ სექტორს ჭირდება გაჯანსაღება და ბევრი ახალი ისეთი შეთავაზება, რაც ჩვენ თავში აზრად არ მოგვივა. ხდებით? თუნდაც ახლა ეს უკვე
დრომოჭმული ერთნაირი ფილმების დაფინანს გასაგებია, რომ ჩვენ მარტო არტჰაუსს ვაფინანსებთ, მაგრამ ისრაელის კინოცენტრი თუ მიხვდა, რომ მაყურებელი არ არსებობს ეგეთი ფილმისთვის, არის მხოლოდ კინოფესტივალის აუდიტორია, სპეციალური კონკურსები ჩაუშვა, სადაც უკვე გამითარდა რა, აღარ ვარ თი პოტიონკინის და ეიზენშტეინების მასში, ხო? გასაგებია, რომ ყველას გვინდა რომ გადავიღოთ შედევრი, მაგრამ აი ესეც რომ გაიხსნას ერთხელ და საბოლოოდ, თუნდაც უკვე იმ ხანაში ვარ, სადაც კინო ოპერასავით შეიძლება აღმოჩნდეს. მაგას ჭირდება ლავირება, ანუ ფული ჭირდება რომ ლავირება მოახდინო, არა? ბიუჯეტი რა, ყველაფერი ფულამდე, ფულამდე ლავირება ძალიან რთულია. აბა ნახე, მაშინ პირდაპირ უნდა დასვა რომ მოდი ახლა გამოვაცხადოთ მეინსტრიმული რაღაცა, ვიფიქროთ მეინსტრიმზე და ამ ხუთი, აი მართლა მაინტერესებს ხო აგერ გისმენ. აი შეხედე. არა მგონია შეიძლება მე არ ვიცი, მაგრამ თუ ვინმე ვიცის თქواس თუნდაც Netflix-ი ან მილიონის, რომელიც უკვე შევიდა აღმოსავლეთ ევროპაში, რუსეთშიც იღებს, ვინმე ცოცხალი ადამიანი საქართველოდან გულისხმობა კინოცენტს ან კულტურის სამინისტროს, რაიმე ნაბიჯი გადაიდგა, ანუ მარტო მე რატომ იყურებენ ადამიანს, რომელსაც სულ ლანძღავენ, ნუ რაღაც ახალი გზა გავჭრა, ხვდები, ვეძებო სხვა რესურსი. ხა ჩემი ტვინი თუ მუშაობს და ხვდები რომ რაღაცები იცვლება და მეც უკვე მოძველებული ვარ აი ამისთვის და უნდა გადავეწყო, კინოცენტრის დირექტორი მე უნდა მისწრებდეს 10 ჯერ აზროვნებაში, ხო? იგივე თუნდაც პირველი არხი თავისი დაფინანსებით, რომელიც ვერასოდეს ვერ ჩავრთეთ კინოცენტრის კინოს წარმოებაში. ნუ თუ არ გამოიძე, ანუ მარტო ის რომ კულტურის სამინისტრო მოგიმატოს დაფინანსება და ეს იყოს იდეა ფიქსი. რა თქმა უნდა, ეს უმნიშვნელოვანესია. ნუ ჩვენად ღატაკი სფერო, რომელსაც ასევე გვექცევიან. ეს იქნება აუდიტის კუთხით თუ იურიდიული კუთხით, ხო? ხო შეიძლება რომ პირველი არხი მაინც გახდეს თანამწარმოებელი, თუნდაც იმ სერიალებზე როცა ვსაუბრობთ, აკეთებს ეს არხი თუ თუნდაც სხვა ტელევიზიები, თუნდაც კერძო ბიზნესი, რომელიც ნუ კი იყო 1-2 ჯერ რაღაც ინიციატივა, რომ რაღაც პატარა კონკურსები დაეფინანსებინა, მაგრამ ეს არის ხომ ერთჯერადი ინიციატივა, რომელიც მაშინვე იქვე ამოწურავს ხოლმე თავის თავს, იმიტომ რომ შემდგომი ეტაპებია საჭირო. ისევე როგორც ფილმის დაფინანსებას რო განახორციელებ, იმ ფილმის ბედი ვინმე საინტერესებს ჩემს გარდა? მე რაიმე შეღავათი მაქვს, რომ მოვიგე ეს, მქონდა ამდენ ქვეყანაში გაქირავებაში? ნებისმიერი ქვეყანა, გერმანია, რომელსაც შეჭმული ყავს კინოინდუსტრია, და საფრანგეთი, პროდიუსერი, რომელიც ერთ ბილეთს გაყიდის სხვა ქვეყანაში, ის უკვე სხვა კატეგორიაში გადადის. და საქართველოში იმას ვერ მივახციე, რომ შპსრო დააგრეგისტრირა ადამიანმა, იმასაც პროდიუსერი ერქვას და მეც. ესეც კი ვერ განსაზღვრა კინოცენტრმა და 9.5 მილიონ ბიუჯეტს აძლევს ადამიანს, რომელსაც გუშინაკ შპს დარეგისტრირებული. ეს არის სახელმწიფო ფულის არასწორი განკარგვა. ხდებით? ერთ ჩანარს გაიკეთებ ტელევიზიასთან დაკავშირებით. ჩემ და გასაოცრად და უნდა თქვა, რომ ჩვენ პირადად მოგადექი შენ გოჩა. ხო, არა, მომადგე. აუცილებლად მაგიტო ველაპარაკებით ერთმანეთს. ჩემ და გასაოცრად მე პირადად რამდენჯერ მივმართე კინოცენტრის ხელმძღვანელობას, რომ დოკუმენტური ფილმებს იცი ეს ჩვენი პრიორიტეტია ტელევიზიას გულისხმობ. არ გვინდა კომისიის წევრობა, უბრალოდ როგორც დამწრე დაგვასწარით, რომ უყუროთ პრეზენტაციებს, რომ იქნებ ჩვენს გზები მოუწოდოთ, რომ რაღაცნაირად დაფინანსება შემოვიდეს. ჩემ და გასაოცრად მივიღე ყოველთვის უარი და მე ვერ აღხსენი ეს. ხო და მაგ პროცესებზეა საუბარი და კინო პოლიტიკა ჩემთვის ზუსტად ეგ არის, რომ ის მომიჯნავე თუ პირდაპირი სფეროები, რომლების ერთმანეთთან თანამშრომლობის გარეშე პროცესები უბრალოდ იქნება ისეთი, როგორიც დღეს გვაქვს, აუცილებელია. თუნდაც თეატრალური ინსტიტუტი, რომელიც უკვე იმდენად სად არის, ვეღარ გავიგეთ, და ახალი თაობის შემოსვლა კინოინდუსტრიაში არის ახალი სისხლი, რომელიც აუცილებლად საჭიროა. თუნდაც შეხედეთ ჩვენს რა ქვია კინო აკადემიას, ხო? ისიც კი ვერ მოხერხდა, რომ ეს ხალხი რო გაწერა, არისთვის წევრი ანდება. ხვდები, აი
რამოდენიმე ორგანიზაცია სულ კინო სახელი სადაც ფიგურირებს, ხო? რატო ვერასოდეს ვერ შევძელით, რომ ელემენტარულად დიპლომებს როდესაც იცავენ ბავშვები თეატრალურში, დაუძახონ წარმოებლებს, ან ლოძი თუ აკეთებს და ნებისმიერ კინოსკოლა რო ბეჭდავს ამ ბავშვის ნამუშევრებს და აგზავნის თუ ჩვენება ცალკე და შემდეგ უკვე სფეროს აცნობს ამ ადამიანებს, ხო? ეს ამის გაკეთებას რა რესურსი ჭირდება? ამას ჭირდება ერთმანეთთან დალაპარაკება, ნება ჭირდება პირველ რიგში, ხო? ისევე ეს კინო კავშირი თუ აკადემია რა ფუნქციით არის, როდესმე ვინემ გაიგო? ან კინო სტუდია, ან მუზეუმი. ეს ყველაფერი ხო შეიძლება ერთმანეთთან რაღაცნაირად გადაიკვეთოს? ფილმებს ვიბრუნებთო და რისთვის ვიბრუნებთ, რომ დავასაწყობოთ? ამის მიმართულებით, რომ ვის მიაკ, სად მიაკ, ამაზე არ უნდა ვიზრუნოთ? ვინმე დაწერა? კაი, ჩამოვიტანეთ, ჩამოვიტანეთ, დავიბრუნეთ. მერე კინო გადავიღე. მერე შვეიცარიას თუ აქვს შვეიცარიის კინოს პრომოუშენის ცალკე მხარე, გასაგებია, რომ კინოცენტრსაც აქვს ეს რაღაც დეპარტამენტი, მაგრამ რეალურად მას ნაკლებად შეткиვა გული ჩემთან შედარებით, ჩემს ფილმზე, ხვდებით? და ვერასოდეს ვერ გახდა ჩემი ფილმი სხვისის ადგილარიც. ესეც ხო პრობლემაა რა? პირიქით, ჩემი წარმატება გული მისკდება, რომ ცოცხალი ვარ, ჩამოვიდე უკან, ორი პრიზი რომ მომაკ. ქართულმა აუდიტორიამ, ახლა ნებისმიერ აუდიტორიაში გულისხმობ მოსახლეობას, თქვენ პირველი რაც უმე იღებთ კინოს, ოღონდ ეს მესმის მუდმივად, ქართული კინო არსებობს. ამ მიმართულებით რამე გაკეთდა? კაი, პრემიერაზე მოვალთ ერთი და იგივე სექტა, ერთი და იგივე კასტა, თუ არ ვიცი, ერთმანეთს ფილმებს რო უყურებ და დამთავრდა. 500 კაც არ აღემატება მთელ საქართველოში კინოცენტრის გადაღებული ფილმის მაყურებელი. ამ მიმართულებით, ანუ არ ხდება არანაირი მონიტორინგი თუ კვლევა თუ რა თქმა უნდა, დაარქვი, რომ სად მიდის ეს ფილმები. 900,000 რო გადაიხადა ქართულმა სახელმწიფომ, მერე რა ვქენით? იქნება სახში მიდევს. კაი, მივიტანე, ანუ კინოცენტრის ერთადერთი მოთხოვნა, რომ ფილმი მიიტანო იქ. ხვდები? და მერე დამთავრდა. ანუ ეს არის მთელი ცხოვრება, ანუ ამისთვის ვიწვალეთ? და მერე, ნუ კაი, ფესტივალზე წავალე, მე წვალება და ამ ფესტივალზე წასვლაც ეგ არის ზუსტად, რომ ლობირება, ჩვენ რო აქ იმას ვეძახით რაღაც ცუც სიტყვებს, სოფლიოში ეს არის ლობირება. ლობირების გარეშე ვის ეჭიდავები? ხო? შენი რაღაც საცოდავი რამოდენიმე ფილმი წელიწადში. არანაირი ბაზარით. ინტერნეტი მაინც არსებობს, პორტალი, მილიონი რაღაც არსებობს უკვე. ტელესერიალები ამოვწურეთ, უკვე ინტერნეტ სივრცეები. პირატობა ისევ, რა ვიცი, იქნება ახლა პლატფორმა, სადაც ქართულ ფილმებზე მაინც იქნება უფლებები, ასე შემდეგ. ამ მიმართულებით კინოცენტრი რა აკეთებს რამეს? თუ არ გაიხსნა საუბარი, თუ არ დაიწყო ლაპარაკი იგივე ახლანდელ კინოცენტრის დირექტორთან, პროებითია თუ სამწერელი დანიშნული, არ ვიცი, ეს საუბრები უნდა გაიხსნას რაღაცნაირად, იმიტომ რომ შენთვის ფიქრობ და საუბრობ მაგას, მე ჩემთვის გოჩათავის. კინოცენტრი მარტო ერთი დირექტორი ხო არ არის? რამდენი ადამიანი მუშაობს კინოცენტრში? 40-მდე. მე ყოველთვის მაღელვებდა, რომ მაინტერესებს აი ეს დეპარტამენტები, რომლებიც არსებობს. დავიჯერო ყველა დირექტორის ქვეშ, ახლა ბევრ ქვეყანაში დირექტორი ისე მიდის, ისე მოდის, ეს ადამიანები ფუნქციონირებენ და მარტო ერთ კაც არაბარია და მარტო იმ ერთი კაცის ნების გამსაზღვრელი არ არის. თვითონ კინოცენტრის სიძლიერეც არის საჭირო. ის დეპარტამენტები პასუხს რო ვერ ქცემენ, აბა რა ვქნათ და ისა და ეს შეიცვალა უიმედე და ეს უკვე ძალიან მოძველებული, აი კომუნიზმია. კი ბატონო, მოდი. მე კულტურის სამინისტრო. 20 წელი გავიდა კინოცენტრის არსებობიდან. არის რეფრენში გასაკეთებელი ყოველ შემთხვევაში სალაპარაკო მაინც. როგორც კი რაღაც განსხვავებულს კი არა და გააჟღერებ, მაშინვე ხდები მტერი, პირდაპირ მტრად აღიქვავენ და ეგ უკვე ნიშნავს, რომ პერსონა ნონ გრატად ხარ, აგერ პირდაპირ სექტორში აცხადებ და ვინც კი რაიმეთი დაკავშირებული იყო ჩემთან ლაშასთან, წარმოუდგენელიც კი იყო ფიქრი და ჩვენი პროექტებით ცალკე შედიოდნენ, რომ ვაიმე ხა გაგამ რო გაიგოს, რომ თქვენ ხართ ამის პროდიუსერები, ვсё, დამთავრდა დაფინანსება.
და წარმოიდგინე რომ 3 წლით ირჩევენ დირექტორს. ეს ნიშნავს რომ 3 წელი დაივიწყე კინოცენტრთან ნებისმიერი სახის შეხება. ალბათ იგივე ხება კულტურის სამინისტროსაც. როგორც კი გააჟღერებენ რაღაც არ უნდა იყოს ის პირდაპირ აღიქმები ტრად. და ხა ადამიანებს ბევრს არ შეუძლია რომ რაღაცა პრინციპი კონდეს და წავიდეს თუნდაც მაღაზე. ხდებით და ალბათ ამ ადამიანებს უჭირთ ამ თავიანთი პოზიციის გაჟღერება ზუსტად მაგ კუთხით რომ ისინი აღმოჩნდებიან რაღაც პერიოდი მაინც იმ დაფინანსებების თუ ელემენტარულად ნიშნავს რომ სფეროს ეთიშები, ანუ შენ საქმიანობას ეთიშები, ხო და არ გაგაჩნია სხვა წყარო. ეხლა ჩემი, რა ვიცი, რაც კინოში ვარ, სულ ფიქრობ რომ რა არის კიდე სხვა საშუალებები, რომ არისო ერთ ორგანიზაციაზე ჩამოკიდებული. აი მაქეთაც არ წავიდა ჩვენი ფიქრი არასოდეს. ყველა უტევს და ყველა ამ კინოცენტრზეა მიბმული. რთულია, იმიტომ რომ ალტერნატიული ფონდი ამ ქვეყანაში არასოდეს არ გაჩნდა. ბევრჯერ გვისპრია თქვენთანაც, რომ იქნება ეს რეგიონები, იქნება რაღაც, რომ ეს არის აუცილებელი. და ზუსტად კულტურის სამინისტროზე მაგიტომ არის შესატევი თუ თუნდაც სხვა ორგანიზაციებზე, რომ იქნება რაღაც სამინისტროები არის, რომელსაც აქვს რესურსი იმის, რომ გაჩნდეს ჩვენი დაფინანსების წყარო, რომ არ ვიყოთ მაამებლები. იმიტომ რომ ვიცი რა ამკას თუ მე არ მოვწონვარ, დამთავრებულია ჩემი არსებობა სფეროში. ძალიან ბევრი ადამიანი უკმაყოფილო კინოცენტრის კიდე არის თქვა ამ შემთხვევაში შენგან განსხვავებით, რომელსაც არაერთი პროექტი გაუკეთებია კინოცენტრის საშუალებით, რომელსაც საერთოდ ვერ მიდის დაფინანსებამდე და იცი შენ ეგეთი ძალითელი არმია, კომისიის შერჩევის კრიტერიუმები, შეფასების კრიტერიუმები და ასე შემდეგ. ეგენი რადიკალურად შესაძლებელი არის შენი აზრით? რადიკალურად ცუდი სიტყვა შესაძლებელი არის? ხო, იყო აი ზურა მაღალაშვილს ჰქონდა მაშინ იყო ეს შეხვედრები. კი ბატონო, ისიც გამოწოლო ის არის ყველაფერი იყოს გაწერილი. ესეთი მოგეხსენებათ რომ ჩვენ ისეთ სფეროში ვართ, ეს არ არის მათემატიკა, რომ თუ სწორი პასუხი არ დასვი, всё, შეცდომა. კი ბატონო. ანუ სცენარი მომწოს არ მომწოთი არ განსაზღვროთ, მაგრამ რეალურად ჩვენ ვიცით როგორ განსაზღვროთ სცენარს, ხო? გმირი განვითარებული არის თუ არა შეაფასე. ის განვითარებული მე მინახია იდას სცენარი, რომელიც არის 30 გვერდიანი და ტურინის ცხენის სცენარი საერთოდ არ არსებობს ბუნებაში. ანუ ამ ხალხს კინო არ უნდა გადაეღოთ. ამიტომ რა უნდა ვქნათ? აი რა მაგას გეუნები, მაგას გეუნები. იცი რა, მარტივია და ასევე მაშინ იყო ინიციატივა რომ ჟიურის წევრები შერჩეულიყვნენ ლატარიის პრინციპით. რაც ყველამ ვიცით რომ მე რო დამსვა ეხა და შემახედო პროექტებს, ჩაგისო ხუთი ისეთ კაცს რომ ზუსტად ვიტყვი ეს ხალხი რას დააფინანსებს. და როდესაც მე არ მაქვს ეს რა ქვია, ეს შეირჩევა ლატარიის პრინციპით, ალბათობა დიდია რომ არ იყოს მიკერძოებული ჟიური. მაგრამ ესეც არ მგონია დიდი პრობლემა. გეტყვით ერთ რაღაცას, რომ იყოს ოდნავ მეტი ფული კინოცენტრში. რეალურად იმ 30 პროექტიდან 5 რო ფინანსდებოდეს, აი ეს უბედურება არ იქნებოდა და არ იქნებოდა ამდენი საწერი რომ ის გავსაზღვროთ რაღაცა და ის ამით შევაფასოთ, ის ამით შევაფასოთ და ამ კალკულაციით დავსვათ ჯამი. იმიტომ რომ რაც არ უნდა ვეცადოთ რომ ეს გავხადოთ ობიექტური, ჩვენ ვართ ადამიანები და ვაკეთებთ კინოს და არ გამოყოს ფორმულები და აქ შეფასებები ჩაშლა იქნება თუ ეხა ჩაშლა რაც მაგალითად 10 ბალიანი სისტემა გვაჩვენა რომ ადამიანს რომელსაც განზრახვა აქვს რომ რომელიმე პროექტი ჩააგდოს შეუძლია ნოლები დაუწეროს და ვიღაცამ დაწეროს სულ 10-ები და ის გავა და ეს ჩავარდება თუ то есть იმას დაუწეროს 10-ები ამას ნოლები. ნუ ანუ ასეთი ელემენტარული შესწორებები შესაძლებელია და მარტო ის რომ აიმე ჩვენ ეს ნეიტრალურები ვარ და მარტო თავდაცვის პოზიცია კინოცენტრის დირექტორის გარო, აი მე არაფერს არ წყვეტ და ეს თქვენაკეთებ, ეს უფრო რა გითხრა, არაპროფესიონალურად მიმაჩნია, ვიდრე ის რომ კაცმა თქვას რომ ჩემი მართულებაა რომ აი ამ ეტაპზე, ან პირველ ეტაპზე გაკეთდეს ეს და აი ესეთი კინო და მე ჩემი ხედვა ეს არის.
მე ამის მომხრე უფრო ვარ, ვიდრე ის, რომ მე თუ თქვენი ყოლასიანი ვარ, აბა მე რა შუაში ვარ. აი ამ პოზიციამ გააფუჭა პროცესები კინოცენტრში, რომ მუდმივად ან კულტურის სამინისტროს შიში აქვს, ან სექტორის შიში აქვს, რომ იქ ვიღაცა უყირავდება და ტელევიზიებში და რაღაცა ანონიმური წერილების წერას დაიწყებენ. თითქოს ეგ არის პოზიცია კინოცენტრის, რომ ვინაიდან არის ორი კაპიკი, უნდა გაიწუროს და ის საუკეთესოთა შორის საუკეთესოს მიეცეს დაფინანსება. Ну, ბოლო წლებმა რაც აჩვენა, ახლა ჩვენი ერთადერთი მონიტორინგის საშუალება, რომ ჩვენი შედეგი რა არის. არც გაყიდული ბილეთია ჩვენი შედეგი ლოკალურად, არც გაყიდული ბილეთია საზღვარგარეთ. ანუ უნდა ჩაიწეროს რა არის მიღწევა. Ну, кино რო შედგა და გადავიღე, მე უკვე თავი მგონია, ну, გადარჩენას ვულოცავთ ხოლმე. მე ერთმანეთს რო ცოცხლები ვართ და არ ვართ მილიონი ვალით. ეს არის ხოლმე იმ ხელა მიღწევა, რომ, ну, რა ვიცი, უკვე გвихარია. ფილმი რო დავასრულეთ, ეს ხო მეორე მიღწევაა და უკვე ძალა გამოცლილი, შენ თვითონვე ხარ ამ ფილმის გარეთ გამტანიც ფესტივალზე მოსახვედრად და საზღვარგარეთ დისტრიბუცია ხო ეს კიდეც ცალკე ამბავია. ალბათ აი ამის მონიტორინგი რო არსებობდეს, თუ დავთვლითო წელიწადში, ну, დაახლოებით 10 ფილმი კეთდება, წინა წლებში ეს ფილმები ხვდებოდა კარგ ფესტივალებზე, ანუ ა კლასის ფესტივალებზე. ასე თუ ისე კარგად მივდივართ, ანუ გარედა რო შევხედო. უბრალოდ ისე ვიმეორებ, ლობირება. კინოცენტრი უნდა იყოს გადაფარებული და რა ვიცი, ჩვენზე წინა ეგ უნდა ჭრიდეს და მე ჩვენ მიუყვებოდეთ. სამწუხაროდ ეს არის უკუღმა. კინოცენტრის დირექტორი რო წერს საერთაშორისო ფესტივალს, რომ ეგ პროექტი მოხსენიო. ახლა ეგ იცით? ესეთ რაღაცას რა აკეთებ? რა რა არ ვიცი რა რა და მე არ შემთხვევია და ალბათ არ მაქვს უფლება რომ გავაჟღერო, მაგრამ კინოცენტრიდან რო წამოვა ხელის შემშლელი წერილი საერთაშორისო ფესტივალის სადმი რომ მოხსენით პროექტი, აი იქ უკვე ცოტა უხერხულია საუბარი სწორად პროცესების მართვაზე. აი თქვათ ვითარების შესაბამისად უცებ გაიზარდა კინოცენტრის ბიუჯეტი ისე კარგად. ანუ რაღაცა შესამჩნევად. თუმცა მოხდა უფრო მეტი ჩარევა სახელმწიფოს მხრიდან ვიდრე დღეს ხდება. აი ამაზე თანახმე ვიქნებით სექტორი თქვა თუ არა. იცი რა, კოტე, ჩარევაში მომისმინე, მე შეიძლება იმ შემთხვევაში ჩავერი, ახლა მე რო ვიყო სახელმწიფო, ხო? თუ მე დალოგებული მაქვს ეს ყველაფერი, როგორ ვერევი? ანუ შეხედე, მეუბნება, არ გახარჯო ამაზე, ახლა ეს ვინჩესტერი დასკვნაში, მეგონი თუ რაღაცაში ედავებია, რომ ვინჩესტერის შეძენა. Ну, ეს არის სასაცილო. ეგ იგივეა, რა ვიცი, კინოცენტრი პირდაპირ მთხოვს, რომ დისციპლინა ჩავაბარო, დისციპლინა გატარებელი. ეგეც ისულელეზე არ გეუნები. მე გეუნები, რომ კინო გადაიღო არა ვიღაცაზე, არამედ ვიღაცაზე. ა, ცენზურას გულის, ხო? არა, რეჟისორზე, არამედ მოჭიდავეზე, ხო? უფრო დაკვეთას, ცენზურას დაკვეთა. დაკვეთა ალბათ სხვა რამე. არა, ცენზურას გულის ხო? ამ შემთხვევაში ცენზურაზე ვისაუბროთ. ცენზურა და არის გამეფებული და მიღებული ცენზურა და არის ცენზურა, რომელზეც უფლება აქვს რო ხმა მოიღონ. სოფლიო კინოში, ევროპულ კინოში დღეს მე თუ მკითხავ, არის საშინელი ცენზურა. დაფინანსება, საერთაშორისო დაფინანსების გულის ხო? ზუსტად ვიცი რა პროექტი დაფინანსდება, რა პროექტი იქნება წარმატებული ფესტივალებზე და ამას არ ქვია ცენზურა. ამას ქვია ლიბერალური მიდგომა და რაღაცა ახალი აღმოჩენა. შენ კონიუნქტურა, ახალი კონიუნქტურა რაღაცა. არა, კონიუნქტურა კი არა, კარგი სიტყვა ქვია რაღაც, რომ აი პაშრენი, რომ აი ახალი სათქმელი და აი აღარ არის ეს ახალი, უკვე ძალიან დაძველდა, ძალიან. კი ბატონო. ჩვენ თუ კონკრეტულად ამ ადამიანზე გადაიღე და იმ ადამიანზე გადაიღო, ეს კიდე ნიშნავს, რომ 100 წლით უკან ბრუნდებით, ან ვებსგავსებით, რა ვიცი მე. ჩინეთს მაგალითად სადაც იარაღი არ უნდა ჩანდეს ფილმში, თორე სახელმწიფო ფულს არ მოგცემს. Ну, ეგ ჩემთვის სასაცილოა. და ამ შემთხვევაში საუბარია, რომ ვერ ვართ იმ წონის რეჟისორები და პროდიუსერები, რომ გაუბედავ ამას, მას არაძლიერს, მოდი ესე დავარქვათ რა.
თორე სუსტი როა სექტორი, იმიტომ შეიძლება ეგ მოხდეს, თორე ძლიერ სექტორში ახლა ვერავი ვერ დაუკანონებს ტარანტინოს სისხლი გადაიღოს თუ არ გადაიღოს, ხო სასაცილოა. ხო და მაგაზე მე მგონი თახვდები თუ სამწუხაროდ სექტორი სუსტია. იცი რა არის, ჩვენ გვინახავს წინა ხელისუფლების ის იყო ეს პრეროგატივა, რომ პირდაპირ ფინანსდებოდა ის პროექტები, რაც მათ ჭირდებოდათ. იმედია დღეს უკვე შორს ვართ ამ ყველაფრისგან და ესეთი რაღაცა აღარ ხდება და თუ იყო, მე მგონი შემთხვევა იყო, რომ აი სალომე ჯაშის ფილმზე რაღაცა არ მოეწონათ, რომ რატო დაფინანსდა თუ ასე შემდეგ. აი მაშინვე მყისიერი უნდა იყოს პასუხი, რომ მიხვდნენ, რომ ამის გამეორება მეორედ არ შეიძლება, ხვდებით? მე ამას ვიძახი ძლიერ სექტორს. ჩვენ და ჩვენი ჩვენ შეიძლება კიდე უფრო ადვილად ეს ვართ, მაგრამ მე მგონი არც ჩვენ არ ვართ ესეთი მარტივები, რომ ამაზე ამის მიმდევრები გავხდეთ. ეს უკვე ძალიან ძველ და ნუ ესეთი არქაულია, რომელიც არ დაბრუნდება, ხვდებით? ანუ შენაბობ რო მაგაზე მე უფრო სპეკულაციის ის მგონია. ხო, მე ხა უტრირება რა რეალური საფრთხე. ძალიან ცუდი, კი, ძალიან ცუდი სკეთავა. რეალურ საფრთხედ არ აღვიქვა. ისევე როგორც იმ დროსაც ჩემი პროექტი პატარძლები დაფინანსდა. იმიტომ რომ იქ ისდა ისეთი ჟიური, ვისაც ციხეში ვიღებდი ფილმს და 2012 წელს დაფინანსდა და 2013 წელს მე ეს თუმი გადავიღე. ხო და ამ შემთხვევაში არც ესეთი მარტივები ვართ რა, რომ ესე გვიკარნახოთ რა, გასაკეთებელს ასე თუ ისე გავაკეთებთ და მარტო ის რომ უი მე ცენზურა არ იყოს და მეშინია, ეს მგონია პოზა. ცენზურას ვერ დამიწესებენ მარტივად და არც მეშინია ამის. და ეს არის ალბათ ყველა და ყოველთვის ვიპოვით გამოსავალს. საშიშრებას მაგაში ვერ ვხედავ. ვინც მივა და იმას გადაიღებს, რასაც უკვეთავენ, ეს არის დაკვეთა, იმას უნდა დარქოს დაკვეთა. აქ შეიძლება ცუდი არაფერი არ არის. ის აკეთებს თავის საქმეს. და არც ამის წინააღმდეგი არ ვარ რა, რაც რომ მეტი ფული ჩაიდება გინდიქით, გინდაკეთა, ჭკვიანი ადამიანის ხელში მოხვდება და ის იკიპოვის გამოსავალს, კი ბატონო, მას ეს ოიაკუბა, ეს არის დაკვეთა და გაკეთებულია და შედევრია. ხო და ასე ხა წინასწარ კალატოზოს რო ეცახა ვაიმე მიკვეთავენო, ვერაფერს ვერ გადაიღე და წავიდა და ისეთ კინო გადაიღო, რომ ასე შემდეგ. მე კალატოზიშვილი ჯიმ შვანთეც დაკვეთა, კი დაკვეთებზე მუშაობდა. კი ბატონო. ასე რომ მე ვსაუბრობ ადამიანურ პოზიციაზე და როცა შენ თავს არ ღალატობ, თორე ხა რაღაცების ტრაფარეტად გამოჭიმა რო გინდა, რაც გინდა ის გამოჭიმე. თავარი მე რას გააკეთე? მე გქონდა დასრულისკენ რომ წავიდეთ, რომ ძალიან საინტერესო საუბარი ჰქონდა. ბოდო, რა ვიცი, მე მგონი არა, მე ერთს ვიტყვი, რომ მე მგონი თიკოს ვეტყვი ამ შემთხვევაში, რომ ბევრი უნდა ვისაუბროთ. ყველაფერში აგერ გოჩას ეს ინიციატივა, რომელიც მე შეგრევეა ისქენი, კარგი არის, არ ვიცი ეს რამდენად იმედი გვაქვს რაღაცნაირად კინემატოგრაფისტებს მაინც მივაწვით მას და ყველა ჩაერთვება ამ ჩვენ პროცესში. გონია რომ უნდა გავხსნათ დიალოგი. ვეთახმებით დიალოგი არა მარტო ერთმანეთთან და არც ეგ არ არის ესა, ყველა ერთაზრზე ვერ ვიქნებით, იმიტომ რომ სხვადასხვა ისიც არის, ერთმანეთის ფილმები მოგწონდეს ან არ მოგწონდეს, ესეც პოზიცია, ამის გაჟღერების თავი უნდა გქონდეს და არა ანონიმური წერილების და ერთმანეთის ქილიკის. ჯანსაღი პროცესი ქვია ამას და არა იმას, რაც დღეს ხდება, რომ რაღაცას ამოწევენ და ხო ცენზურა, რა ცენზურა აკეთე შენი საქმე რა. ანუ მე ხა დაგვისვეს, ვინ უნდა დამისვას? მივალ და ვეტყვი რომ ან ვიპოვე სხვა გზას რომ კინო ვაკეთო. ან როგორც დაგვისვეს, ისე წავას თავის სახლში. არაფერი არ არის ესე, ვერავი ვერ გადაგიწყვიტოს თუ ხარ ცოცხალი ადამიანი თუ გინდა ამ საქმის კეთება. მარტივად არის. კარგია შენი ოპტიმიზმი, იმედია ეგრე იქნება. მე კიდევ ერთხელ მოგიწოდებ, რომ მე ვისაუბროთ და გავხსნათ ეს თემები და მგონია, რომ უფრო ადვილი იქნება, რომ მაშინ რაღაცა მიზნების მიხდება. ეს არის ჩემი. თავისთავად, ეხლა მე და თქვენ ხო იცით რა, ძალიან დიდ პატივს გცემთ. ბევრჯერ გვისაუბრია, გვიკამათია, მაგრამ არის რაღაც წერტილის, რაც სამივესთვის თუ ბევრი ადამიანისთვის არის საერთო
და ყოველთვის ვიპოვით, მიუხედავად ისა, რა საითაც არ უნდა ვიყოთ, მაინც რაღაც ერთი ხედვა გვაქვს და იმედია რომ ეს არის სწორი. ჩვენი სტუმარი იყო შეგახსენებთ, კინო რეჟისორი, კინო პროდიუსერი თინათი კაჭრიშვილი. ტრადიციულად პირობას ჩამოვართვებთ, რომ ჩვენთან კიდევ მოვა, კიდევ გვესტუმრება და გავაგრძელებთ საინტერესო დიალოგებს ამ და სხვა თემებზე. წარმატებებს გისურვებთ, დიკო და ძალიან დიდი მადლობა. აბა, ბაკა. კარგად, კარგად.